ტატო, თუ რას აკეთებ ტატო? ჯეკოია მოგვიყვანა მანქანა და რავი, შევუკეთეთ რა. ფარები ქონდა გაფუჭებული და ეხა ანათებთ. და ცოტა ახლა დაიქოქნა დედა. და ცოტა პერებოი აქვს და უნდა შევუკეთო, ხო? ხო, პერებოიზე ცოტა მოგვიანებით ხო. ჯეკო ეხა ძალიან ერთი ორი სიტყვა ტატო. ერთი ორი სიტყვა ისა რომ რაღაცა კონტაქტს წარქადა მარცხენა მხარე და იმედია გავუკეთებ მოვუგებთ რამეს, არ ვიცი. ქვრებოდა და მერე ინთებოდა თავისთავად. ნახოთ აბა რას უნდა. რას აკეთებ ტატო? ფეჩის რადიატორს ავწმინდავთ პასატზე. აბა რას მინდა ერთი მანახე. თუ ვისაც გაჭედილი გაქვთ ფეჩი, ასეთი იქნება, ასეთ მდგომარეობაში და მობრძანდით და გამოვწმინდოთ და ფეჩი გექნებათ სულ ყველას. გამოგვიწერეთ რა კიდე რა მეგობრებო. რას აკეთებ ტატო? ფეჩის რადიატორს ავწმინდავთ პასატზე. აბა რას მინდა ერთი მანახე. თუ ვისაც გაჭედილი გაქვთ ფეჩი, ასეთი იქნება, ასეთ მდგომარეობაში და მობრძანდით და გამოვწმინდოთ და ფეჩი გექნებათ სულ ყველას. გამოგვიწერეთ რა კიდე რა მეგობრებო. ტატო რას აკეთებ ტატო? მოგესალმებით მეგობრებო. გვაქვს სახანწლო აქცია ტატო მოტორში, მეგობრებო, ვინც მოხვალთ 31 დეკემბრამდე უფასოდ გექნებათ სერვისი, კომპიუტერის დიაგნოსტიკა. ოღონდ რა უნდა ქნათ ამისთვის? უნდა მოხვიდეთ და ტატოს უნდა უთხრათ, ტატო, ტატო რას აკეთებს? ეს იქნება პრომოკოდი ტატოს. და უფასოდ გექნებათ დიაგნოსტიკა და ელემენტების შეცვლა, გაწმენდა და ასე შემდეგ, ფასდაკლება გექნებათ TikTok-იდან ვინც მოვალთ. მისამართი ტატოს და ვინც იტყვის ტატო ტატო რას აკეთებს? რა თქმა უნდა. მისამართი. დიღმის მასივი, მესამე კვარტალი, 38 კორპუსი. გვეწვიეთ, ყველას გელოდებით. და გამოგვიწერეთ, თორე ისე ვერ მოხვალთ. აი, რა თქმა უნდა, ტატო, ტატო რას აკეთებ პრომოკოდი. იო. არა, არა, ძმა, არა, არა. აგვერევა, აგვერევა. აგვერევა, რატომ აგვერევა? საწყალი სამსახურიდან დაბრუნდა დაღლილი. ორ ნაბიჯში მუშაობს. კონსულტანტიც ეს არის, მოლარეც ეს არის, რომ მიყავს და მოყავს მძღოლიც ეს არის. ერთი უთხარი რამდენს გიხდიან ხელფასს და ესე გაგისწორო. როგორი დაღლილია შეხედეთ პროსტო. ბევრი გამუშავეს ბიჭო. იმაში, კაროჩე, შრომის ინსპექცია არის მგონი უნდა უჩივლო უეჭველი მაგათ. უეჭველი. ტატო, ტატო, რას აკეთებ? მეგობრებო, ფეჩის რადიატორი ქონდა გაფუჭებული და ვუცვლით. სულ ახალია. და გამოგვიწერეთ რა კიდე. იწვანე. ტატო, ტატო, რას აკეთებ? გამარჯობა მეგობრებო, ამ მანქანას ქონდა ფეჩის რადიატორის პრობლემაც და პომპა ქონდა კიდე გაფუჭებული. ეხა ვაწყობთ, ახალი პომპა ჩავსვით, მიცე ძმა. აი. ახალი ჩავსვით, ეხა მუშაობს იდეალურად. და ეხა უნდა ვაწყოთ. გამოგვიწერეთ რა კიდე რა. ქარები, ქარები ქრიან, როს ქარს მოაქვს, ქარს მიაქვს, ველი ღამეს თვარიანს, დილები, დილები მზიანი. კაკაო, კაკაო ორძიანი. ტატო, ტატო, რას აკეთებ ტატო? გამარჯობათ მეგობრებო, ეხა მოვჭით მუშაობას და ჩამოვაკითხე ჩემს საყვარელ კაფე ბორჯომს რა. და ეხა უნდა დავაბუღანო. ძალიან მაგარი გემრიელია და გამოგვიწერეთ რა. ტატო, ტატო, რას აკეთებ ტატო? ფეჩის რადიატორი უნდა გამოვწმინდოთ S60. მერსედესი არა S60. ნუ, კაი იყოს მერსედესი. გამოგვიწერეთ რა ყველა. გამოიწერეთ ყველა ტატო. ტატო, ტატო, რას აკეთებ ტატო? ელანტრაზე ვწმინდავთ ფეჩის რადიატორს მეგობრებო. არ გაშინებს არაფერი შენ, არც ცივი გაშინებს, არც თოვლი, არც ყინვა, არც არაფერი, ნახე აბა, ელოდება და გამოგვიწერეთ რა. მამუკაც მოვიდა აქ. ეხლა განახებთ გაზს და ტორმოზს ერთად თუ დააწვევით, რა მოხდება. ტატო, ტატო, რას აკეთებ ტატო? დავამთავრეთ მუშაობა და ეხა მაკდონალდსში უნდა ვაბუყნავოთ მეგობრებო ყველა. გამოგვიწერეთ რა. დონალდ ტრამპის ბავშვობის ოცნება იცოდით? მე 7000 მილიონ სართულიან კორპუსს დავდგამ, რათა ვაშლივი დედამიწას ხუნწი ქონდეს. როგორ მდიდრდებიან სახელმწიფოები? ლობიოს კათარზისებს ხსნიან რადგან იყოს ბევრი სუნი. კუილმსრუტები შეისუნთქავენ ამ მავნე ჰაერს, სრულიად იზიდავს სუილს, შემდეგ 0 გრადუსზე ფილტრავენ, ტუმბავენ ცისტერნებში და ყიდიან. ფრანგებმა გატესტეს თუ სკოლაში ან სამსახურში წასვლა არ გვინდა. ახალდაბადებული ბავშვის ფეხის სოკოს. მოხარშავ -5 გრადუსზე, წაუსვავ ხვლიკის სისხლს, მიირთმევ უზმოზე და ჰალუციგენურად შენი მტანჯველი შენობა გაქრება.